მაგრამ ჩვენ ვხედავთ კაცში, რომ თავად სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენლებსაც აქვთ პრობლემები. მიტინგის ისევ გრძელდება მომიტინგეთა და პოლიციის თანამშრომელთა შორის ფიზიკური დაპირისპირება მოსახლეობამ გადაინაცვლა უკვე ქაშვეთთან. თქვენ ხედავთ აი სწორედ ინციდენტს. ერთ-ერთი მომიტინგეებსა და სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენლებს შორის მოხდა სულ ერთი წუთის წინ ფიზიკური დაპირისპირება. სულ ცოტა ხანში შექმნილ ვითარებაზე საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი აპირებს განცხადების გაკეთებას. პირდაპირ ეთერში თვალსადევნებთ და ხედავთ, რომ არიან დაშავებულები, თუმცა მათი ზუსტი რაოდენობა ჯერჯერობით უცნობია. თბილისში მიმდინარე მოვლენები უკვე დასავლური მედიის ინტერესის სფერო გახდა. პირდაპირ სულ CNN-ი გადაცემდა, სულ ცოტა ხნის წინ გადაცემდა პირდაპირ ეთერში, თუ როგორ დაშალეს წყლის ჭავლის და გაზის გამოყენებით სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენლებმა პარლამენტის წინ მიტინგი.